Ăștia! Iosif! Там у я тот за тайный читай. Вот я. After peak 1 minute left. Пыли 21. Շերկինების შემცვლელები იქნებიან. Շորս გააგრძელა, ვაგრძელებ შეტევას მასალობით შეტევაში, გადავკვეთე ცენტრალური ზონა, მაგრამ აქ შეტევა არ იყო შეგვაჭერი, გურთი იყო საბაშუბიძის ხელში მარცხენა ფასზე, გააგრძელა შეტევა და ისე მეციკლაური, ციკლაურმა ფეხით გადაწყვიტა, გააგრძელებინა შეტევა უკვე. გადასარევია. Ჩათვლის მოედანს, ძალიან ახლოს ვიმყოფები, ჩქარა თუ გამოვახერხეთ და ბურთის გამოტანას, მოახერხეთ და მარცხენა ფასზე გადავიტანეთ, ბექა ბიწაძე. Მეკაპიტაძის შემდეგ უნდა გაკეთდა ერთი დარტყმა გიგაური და უკვე აფციაური შემდეგ შარიკაძე პასი და ვიკაუტაძე ველოშია პირველი ველო საქართველოს ნაკრების შესულა ნიშნავი ეპიზოდი ეს მხოლოდ ბოლო ფაზაა როცა ყველაფერი გაკეთდა ზუსტად ისე როგორც გაკეთდა ზედმეტი მაგრამ პლანზე მეორე ხაზზე in your number კოტე მოხდა დაიწყო თამაში მაგრამ ეს მოსალოდნელი შემდეგ სკალაპოჩი ჩადგა და ახლა ვაკეთებთ იმას რაც უნდა გააკეთოთ ტურნირის განმავლობაში უფრო უკეთესი იქნება ნამდვილად ასე იქნება ნუ თქვენ მოიწყეთ ეს ტურნირი ხო ზუსტად მაგისთვისაა რომ შეაგდეს უროყველებამ ბურთი მოიგეს ბურთი თვითონ გამოიდა და გამინარა მეგაძე უნდა გააკეთოს ბოჭა მაგრამ ცუდად გაძრო ახლა ჟივერნო ჟივერნო და თავი უნდა დავიცადო ტენის ეს ტექნიკური იქნება ასეა ტექნიკურია გამინარა იქიდან რომ ორიათასი ადამიანი, რომელსაც ერგო ბილეთები სულ რაღაც 2000 ადგილია და ცხადია, რომ ბოლომდე გაიყიდა დღევანდელ თამაში. სწორედ მალაღურაძე, რომელიც ახლა ასრულებს ამ დარტყმას. უნაკლო იყო, უნაკლო დარტყმული იყო. და როგორც იქნა სასურველ 19 მივაღწია. პროლები ნუ როგველები უკვე მეოთხე მეხუთე ფაზა ამის თქმა და ბურთის გადაგდება აუჩი ერთი იყო და ამეთი დასრულდა მეორე ანგარიში 10-19 პირველი სადებიუტო მატჩი, რომელსაც ბევრი ემოციები და ბევრი გაუგებრობებიც მოყვა, მაგრამ მაინც შესაძლებლად დასრულდა. შემდეგი მატჩი უკვე მოგახსენეთ, რომ 17 ივნისს გამართება იტალიელებს შეხვდებით იგივე 19 საათზე შემდეგ ამავე სტადიონზე აუცილებლად ავჭალის სტადიონზე ფინალი ნიშნავს, სხვაგან რომ არ წავიდეს ხალხი.